ყოველთვის აქ ამ სოფელს кайხანია, რომ წყლის სასმელი წყლის პრობლემა აქვს. თუ მოსახლეობა ყველა ქალიც და კაციც ბავშვიც ძირითადად თითქოს წყლის სასმელი წყალს. ჭაბურღილიც იყო გაკეთებული. იმ ჭაბურღილსიც ცოტა ხანი იყო გაზაფხულზე იყო წყალი, მაგრამ მერე ისა შეწყდა. ჩვენი სოფლის მოწმის რო პირველი რიგზე გზა უნდა იქ წღარონდე ჩვენი. იმ მეორე დასალების წყალი. დიდი პრობლემა ეს არის რომ რიტუალისტვის, ხორჩისტვის რაღაცა ეს ადგილი არ არის. მაქსიმალურად მოსახლეობის ინტერესების გათვალისწინებით გააკეთდება ყველაფერი. ჩვენ მოვიარეთ რამდენიმე სოფელი აკაურთის სოფლის აკაურთის წარმომადგენლებთან ერთად მოვიარეთ ბერთაკარი, იწრია და სენები და შემდგომში ვიყავით სოფელ ტანზიაში სადაც სოფელმა თავიანთი პრობლემები გაგვაცნეს თვითონვე იმჟელეს და გადაწყვიტეს თუ რა პროექტის განხორციელება დაჭირდებათ და რა საკითხის გადაჭრა მათთვის მისაღები და პრიორიტეტული იქნება ამ წელიწადში. წლევანდელი ბიუჯეტი სოფლისთვის განსაზღვრული არის სოფლის პროგრამით 15000 ლარის ფარგლებში და როგორც აღნიშნეთ, ქვემო ტანძიის რიტუალების სახლის ინვენტარიზაცია და ზემო ტანძიის შენობის დასრულება და მისი ინვენტარიზაცია.